მოგესალმებით. მე თაკო ვარ. გაინტერესებთ რას ვაკეთებო მარა კომფორტულ პირობებში? მოდი გავისეირნოთ და აგიხსნით. ყველა ადამიანს ნებისმიერი გზით შეუძლია ფულის შოვნა. Zoki მიწაზე მუშაობს. Zogits კომპიუტერთან. Zogi კი უბრალოდ. Ერთად გზას კი მეკთავაზობთ. Ეს გზა კი თქვენს ენებზე გადის. Არ გეგონოთ რომ უცხო ენებზე. Პირდაპირი მნიშვნელობით. Თქვენს ენებზე. Ვერ ხვდებით რაზე ვსაუბრო? აგიხსნით. Თამაში შედგება სამი რაუნდისგან. Თითოეული რაუნდი შეიცავს გარკვეულ დროსა და თემას. პირველი 30 წამს, მეორე 20, ხოლო მესამე 15 წამს. Ამჟამად მოგეცემათ 15-15 წამი და უცხო სიტყვებისა და შემდგარი კითხვა, რომელზეც ან ზუსტი, ან მიახლოებითი პასუხი უნდა გასცეთ. ეკამათეთ თქვენს კონკურენტს და დაამარცხეთ ის თქვენივე გონება მახულობით. Სწორედ თქვენივე აქტივობის შედეგად გამოვლინდება გამარჯვებული და მიიღებს YO Pulse.